დაგლოცოთ, გაგახაროთ და გაგაზიაროთ მაღალმოღმერთმა. ცოტა მოგვიანებით მოვიცალე სახარებისთვის და დავიკითხოთ დღევანდელი სახარება და შეძლებს დაგვარად განმარტავ. ეს არის მათეს სახარების 21 მუხლები. იგავს ბრძანებს იესო ამ დღევანდელ წაკითხულ სახარებაში. კაცს ყავდა 2 ძეო. ერთს ეუბნებაო, შვილო, წარვე დღეს და იქმოდე ვენახსა ჩემს, ანუ საქმე დაავალა. ხოლო მან მიურგო და რქვაო, არა მნებავსო. ხოლო უკრასლს შეინანა და წარვიდაო. ანუ ჯერ უთხრა რომ არაო, უარი უთხრა. ხოლო შემდგომ კი შეინანა და წავიდა იმის საქმის გასაკეთებლად, რომელიც მამამ უთხრა. მერე მეორეს მიუბრუნდა მამაო. იგივე უთხრა მასაც. ის შეპირდაო, კიო. წავალო, მაგრამ არ წავიდაო. შეკითხვა. მაცხოვარი ბრძანების შეკითხვას. ვინ ორთ ამათგანმა ყოლნება მამისა თვისისა? რქვეს მას პირველმა მან, რქვა მათ იესო. ამიგეტყვი თქვენ რამე თუ მეზვერენი და მეძავნი წინა გიძღუდიან თქვენ სასუფეველსა ღმრთისასა. ანუ რაშია საქმე, იცით? აი, პირველ პასუხობენ ვინ შეკითხვაზე თუ ვინ შეასრულა მამის ნება, ყველა პასუხობს პირველმა. რომელმაც არა უთხრა, მაგრამ მერე წავიდა გასაკეთებლად. და მაშინ იესო განმარტავს, რომ მეზვერენი და მეძავნი წაგიძღვებიან სადა სასუფეველშიო. რაშია აქ საქმე, მეგობრებო? აქ ძირითადად იმ ადამიანებმა უნდა გაეთვალისწინოს ეს, განსაკუთრებით იმ ადამიანებმა, რომლებსაც გონიათ, რომ ღმერთი უკვე უპოვნიათ. რომლებიც არიან ეკლესიურები, ეს გინდა ერთ კაცი იყოს, გინდა სასულიერო. არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ჩვენ ერთნაირები ვართ ღმერთის წინაშე, ერთი ვართ, უბრალოდ ჩვენი საქმეების მიხედვით მოგვეკითხება და რა თქმა უნდა, ყველს მეტი მოეკითხება. ჩემი და ნაწყობილი ბუნებრივია, უფრო ფრთხილად და ყურადღებით ნაკო სასულიერო პირი. ჩვენ შეიძლება გვეგონოს, რომ ღმერთს ვემორჩილებით, შეიძლება გვეგონოს, რომ ღვთის სიტყვით ცხოვრობთ, მაგრამ საქმე ჩვენი არ არის შესაბამისი. კი ვადასტურებთ რაღაცას, მაგრამ საქმე არ არის. მაგალითად ავიღოთ, აი მოდი გავაკეთოთ პარალელი, რა ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში სადაც ცხოვრობთ. ვიღებთ თუ არა ხმას იმის თაობაზე, რომ აბორტი, ანუ აბორტი ეს ლიბერალების დარქმეული სიტყვა, სინამდვილეში ეს არის უდანაშაულო ჩვილი ბავშვების ხოსვა ჟლეტა. რომ ჩვილი ბავშვების ხოსვა ჟლეტა რო არ შეიძლება. ეკლესიური ადამიანები ამას ხადაგებენ? ხანდახან პირიქით ხომ არ არის. სწორედ ეკლესიური ადამიანები ხომ არ ამართლებენ უდანაშაულო ჩვილი უმაკო ბავშვების ხოცვა ჟლეტას, ნაწილებად დაჩეხვას და მერე კანალიზაციაში გადაყრას. თვითონ ეკლესიური ადამიანები ხო არ აკეთებ, ხო არ ამართლებენ ამას ყველაფერს. მეორე დავინახოთ, აი ნარკომანიამ წალეკა ქვეყანა. ვიღებთ ხმას, ჩვენ მრევლი, სასულიერო იქნება, ჩემიდან დაწყებული, ჩემ თავს ვეტყვი ჯერ და მერე ერის ხალხი. ვინც თავს თვლით ეკლესიის შვილებად. ხმას ვიღებთ. ყველა მხოლოდ ვიცით, რომ ეს საქართველოს ხო ნარკოტრანზიტი გზა არის და აქ უზარმაზარ რაოდენობის ნარკოტიკები შემოდის და იყიდება და ყოველ კუთხე კუნჭულში შეუძლია ნებისმიერ ადამიანს იპოვოს ნარკოტიკი. რომ მარხავენ და თანამასო უცხოელები აკეთებენ. რომელმა არიცით ეს? ყველა ვიცით. ვამბობთ რამეს ამის შესახებ? უფრო მეტიც ამ ხალხთან, ანუ სისტემასთან, სისტემაში როცა ვსაუბრობ მე სისტემას, ვინც მუშაობს სახელმწიფო სტრუქტურებში, ყველა ცუდი ხალხი კი არ არის. ნებისმიერი, აი დიოკლეტიანის დროსაც კი ყველა არ იყო ცუდი ადამიანი, შეუძლებელია. სისტემას ყავს წესიერი თანამშრომლები, სხვანაირად ღმერთმან უქნას რო იყოს. როდესაც ვსაუბრობ სისტემის მიმართ პრეტენზიაზე, ლაპარაკობ იმ პიროვნებებზე, რამდენიმე პიროვნებ, რომელსაც აქვს გადაწყვეტილების მიღების ვალდებულება და უფლება. როდესაც ესეთ რამე ხდება, ჩვენ ასეთ ადამიანებს ყარ ვემლიქვლენლებით. ეკლესიის მრევლი მაგალითად და სასულიერონი მგლები და მრევლი. თან ვიცით, რომ ხელისუფლება არ ვიცი, ახ პირდაპირ არ ვაბრალებ, ან თვითონ აქ ტრანზიტი თუ, მაგრამ ან ფარველობს ამას ყველაფერს.
არ ვიცი, აბა ამდენი ნარკოტიკები, ამდენი საიდან, აბა თუ ნებართვა არ მიცემული. ავიღოთ აღამის კლუბები, ავიღოთ, რა ვიცი, რამდენი უბედურება ხდება. სოფელი სარიელია. სკოლა რო აღარ არის, სოფელში უკვე მალე ხვალდაზე დაიკეტება სკოლა და პირველი კლასელები აღარ არის უკვე და მეორე კლასელები და უკვე მომავალი წლები კიდევ უფრო უარესი მდგომარეობა არის. ვიღებთ ხმას, ვამბობთ რამეს. დიდად აქ ლაპარაკი არის იმ ადამიანებზე, ვინც ვამბობთ, აი იგავის მიხედვით. ვინც ეკლესიის შვილებად, რომ ვაღიარებთ, რომ ღვთის მორჩილები ვარ და ეკლესიურები ვართ ასე შემდგომ. საქმე ავიღოთ აგერ არაბიზაცია. ეს კონკრეტულად არაბებთან კი არ არის პრობლემა. პრობლემა არის ამ უკონტროლო მიგრაციასთან. მარტო ქალაქები კი არ არის პრობლემა. ყოველი გაიარეთ ქალაქში შეხედეთ, რამდენი ამზეკრანი მუშაობს ერთდროულად. ვისთვის შენდება ეს კორპუსები? რომელმა ქართველმა არ იცით ეს კორპუსები, რომ მიგრანტებისთვის რო შენდება, უცხოელებისთვის რო შენდება. რევლი და სასულიერონი ვამბობთ რამეს? ვაფიქსირებთ ჩვენს პოზიციას ღმერთის ერთგულების მიმართ, ვაფიქსირებთ. ამიტომ არის, რომ შეიძლება მეძავნი და მეზვერენი, ან სოდვილი ადამიანები შევიდნენ სასუფეველში და ჩვენ სასუფეველის გარეთ დავრჩეთ. იმიტომ რომ ერთია რომ ვამბობთ, ვთქვათ, კი, უფლის მორჩილი ვართ, კი, მრევლი ვარ და დედა არ ვჭამე მარხვის პერიოდში ხორცი, დედა რა მაგარი ვიღაცა ვარ. საქმე, ცხოვრებისეული საქმე სად არის? აი იგავი ამას გვასწავლის შემოძვირფასებო. კიდევ ერთხელ წავიკითხავ იგავის ერთ მუხლს. ვინ ვართ ამადგანი? ხო ნება მამისა თვისისა. ამ ორიდან მიყო მამაზეც არის ნებაო. ყველამ უპასუხა რომ პირველმაო. რა გააკეთა პირველმა? თქმაზე მამამ რო უთხრა საქმე დაავალა, უთხრა არა, მაგრამ მე შეინანა და გააკეთა ეს საქმე. ეს არის მამის მორჩილი. მამის ნების აღმასრულებელი. მერთვა დალოცვილი გამყოფო და სიკეთე მოგცეთ უფალმა, რომ ჩვენი ეკლესიურობა შემოძვირფასებო. ყოფილიყოს არა, იმიტომ კი არა, რომ სხვებს ვაჩვენო, დედა რა კაი მორწმუნე ხალხი ვარ, კაი ადამიანი ვარ, მე ეკლესიაში დავდივარ, დედა მარხვას ვინახავ, ავჭამ ხორცს მარხვის პერიოდში, დედა და ამ დროს საქმე კი ჩვენი ცხოვრებისეული საქმე კი ძალიან დაშორებული იყოს ღმერთისგან. ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ჩვენი სიტყვას და საქმეც ერთი და იგივე იყოს, თანხვედრაში იყოს ღვთის მორჩილებასთან მიმართებაში. ღმერთმა შეაყვაროს ქართველს საქართველო და ღმერთმა მიმადლოს ქართველ ერს სახელმწიფოებრივი აზროვნების უნარი. მადლობა მოსმენისთვის.